ორი წლის განმავლობაში. აშენდა 9 ახალი, შენდება 8 და რეაბილიტირდა 1000 სკოლა. მოსწავლეებმა მიიღეს მილიონზე მეტი უფასო სახელმძღვანელოების კომპლექტი. 53000-მდე მოსწავლე უფასო ტრანსპორტით სარგებლობს. სოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში სასწავლებლად დაფინანსდა 157 სტუდენტი. უმაღლესი განათლების 21 სპეციალობა გახდა უფასო. Სრულად დაფინანსდა პროფესიული სასწავლებლების 12000-მდე სტუდენტი. ყოველ მესამე და შემდეგ ბავშვზე გაიცემა ყოველთვიური დახმარება. ბარში 150, მთაში კი 200 ლარი. საქართველოს მთავრობა. ცვლილებების 2 წელი.